მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. თქვენი ახალი ცხოვრება, ხანგრძლივი დარდისა და დანაკარგის შემდეგ. საით მიყავხართ უმაღლეს ძალებს. ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით, 7 პოზიციად. 7 შეკითხვა იქნება დასმული. Თქვენ წინაშია ტარო ზელანდი და თქვენ რამდენიმე წუთში გეცოდინებათ, თუ საით მიყავხართ უმაღლეს ძალებს, რამდენად არის ეს გზა თქვენი, რა მოგიტანათ ძველმა გზამ და ვნახოთ აბა ამ ყველაფერზე რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ვიდეო. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, აი ვინც ნახავს, ვინც აღმოაჩენს ახლა ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით: თქვენი ახალი ცხოვრება, ხანგრძლივი დარდისა და დანაკარგის შემდეგ. საით მიყავხართ უმაღლეს ძალებს. ვინც დაინტერესდება ამ ვიდეოთი, აი ამ დასათაურებით, მისი იქნება ეს ინფორმაცია, მასზე რეზონირდება დიდი ალბათობით, დიდი ალბათობით. ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიცლები, რომ ყველაზე რეზონირდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. კარგით, შეუდექით საქმეს, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოვიდეს თქვენთვის. პირველი შეკითხვა ეს არის: როგორ ხედავთ ზელანდიის ტარო თქვენ ეხლა? Როგორ ხედავთ? თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი იწყება. თქვენ გინდათ, რომ რაღაცა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში, თორე უკვე დაღლილი ხართ ძალიან. აი პირდაპირ სულით და გულით გინდათ, აი ლამის იყვიროთ ხმამაღლა და იღაღატოთ, რომ ვინმე ხელი ჩაგჭიდოთ, მოკიდოთ ხელი და ამოგწიოთ, აი ამ რაღაცა ჭაობია თუ რაღაცა სიტუაციიდან, აი ამ სიტუაციიდან გაყვანა გინდათ. გესმით, აი დაღლილი ხართ ძალიან, ძალიან დაღლილი. მეორე, მივუბრუნდები ისევ ამას. მეორე, გზა რომელიც გაიარეთ. გზა რომელიც გაიარეთ. თქვენ მორწმუნე ადამიანი ხართ. თქვენ გამოცდა ჩაგიტარათ სამყარომ და გამოგიგზავნათ რაღაც ძალიან ისეთი განსაცდელი, რომელმაც თქვენ დაგაფიქრათ, რომელმაც თქვენ შეგაჯანჯღარათ ემოციურად, რომელმაც თქვენ გატკინათ სული, გესმით, შეიძლება ფიზიკურადაც გეტკინათ, მაგრამ უფრო მეტად სული გეტკინათ. და ეს გრძელდებოდა არაერთი კვირა და ორი კვირა, ან ერთი თვე და ორი თვე, არამედ წლები. და აი ეს წლები თქვენ ვერ გამოდიოდით აი ამ სიტუაციიდან, გენატრებოდათ, რომ აი რაღაცნაირად რომ ფრთები გაგეშალათ და გაგეხარათ. ეხლა დადგა სწორედ ეხლა, აი თქვენ ვინც მიყურებთ, ვინც ეხლა ამოირჩიეთ ეს ვიდეო და ვინც მისმენთ, თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი ციკლი. რა საით მიყავხართ უმაღლეს ძალებს? ჩვენ დავსვათ მალე ამ შეკითხვას, მანამდე კი სხვა შეკითხვა უნდა დავსვათ. გზა რომელსაც გაივლით, ნახოთ. გზა რომელსაც გაივლით. გზა რომელსაც გაივლით. ეს არის, ნახეთ, ეს არის ურთიერთწინააღმდეგობრივი გზა. საკუთარ თავს ეწინააღმდეგებით. თითქოს გინდათ გამოსვლა აი იმ წარსულიდან, იმ ტკივილიდან, რაც გაიარეთ და ეხლაც მიმდინარეობს, გესმით, აი ეს კუდები შემორჩენილია, ეს ტკივილიანი წარსულის კუდები შემორჩენილია ეხლაც და ეხლაც გადიხართ. თქვენ საჭიროებთ ფსიქოლოგის სერიოზულ დახმარებას. საჭიროა თქვენი ფსიქოლოგიური დახმარება, ან თუ შეგიძლიათ თქვენ თვითონ უნდა უშველოთ თქვენს თავს. თქვენი აზრები დავარცხნეთ, გაალამაზეთ, პოზიტიური გახდით, გაიღიმეთ. მესმის, ძალიან ძნელია გაღიმება. გაიღიმეთ, სარკესთან დადექით და გაიღიმეთ.
თქვენი ცხოვრება წინ არის ჯერ კიდევ. ხო? ხო ხართ ცოცხალი. გრძნობთ ძალებს, ხო? სუნთქავთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ ცოცხალი. და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ კიდევ გაქვთ გასავლელი ნაბიჯები, გესმით? Და ამიტომ რაც გაქვთ გასავლელი, ის უკვე თქვენ უნდა შექმნათ, თქვენ უნდა დაგეგმოთ, თქვენ უნდა აი როგორც თქვენი ცხოვრების რეჟისორი თქვენ უნდა იყოთ, გესმით? სცენარი თქვენ თვითონ უნდა დადგათ. Ნახოთ ახლა მეოთხე. Ეხლა ვიცით რა, სანამ მეოთხეზე გადავარ, ეხლა შეიძლება ვიღაცა შემეწინააღმდეგოს, რომ რანაირად უნდა დადგა ჩემი ცხოვრება მე თვითონ, როცა ამდენი პრობლემა მაქვს. Როცა ასეთი ადამიანი მყავს, რომელიც მიშლის ხელს მე ბედნიერებაში. მესმის თქვენი, მესმის. Სწორედ აი ასეთი ადამიანები რომ ყანან მეც, თქვენს, სხვებსაც. Ai sari ჩვენი ერთგვარი გამოცდა, ჩვენი არის ერთგვარი სულის წრთობა. Აკეთეთ სიკეთე, დაეხმარეთ იმ თქვენს აკიდებულ, აი ამ დაბალ ვიბრაციებიან ადამიანებს, რომელთაც აქვთ დაბალი ენერგეტიკული ვიბრაცია და რომლებიც არიან აკიდებულები თქვენზე და როიტყვენ აი წურბელას მაგვარი თვისება გააჩნიათ, ენერგო ვამპირები. Თქვენგან იღებენ ენერგიას, იღებენ და ამ ენერგიებით სულდგმულობენ, გესმით? Თქვენ ძლიერი ენერგეტიკა გაქვთ, თქვენ უძლებთ, მაგრამ თქვენს გარეშე ის დაიღუპება. Ამას თქვენს გრძნობთ, მაგრამ თქვენს რომ ეწირებით, ხომ გესმით? თქვენს ეწირებით. Ამიტომ ან უნდა ჩაეხსნათ ასეთ ადამიანებს, ან უნდა მოაკლოთ ეს ყურადღება ისე, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ენერგეტიკა, გესმით? Თორე თქვენ ასე გამოიფიტებით. Ფაქტიურად თქვენ ხართ აი ამ პარაზიტი ადამიანებისთვის ენერგო დონორი. Შეიძლება ეს ძალიან გიყვარდეთ, რომ თქვენ მზად ხართ სიცოცხლე გაუნაწილოთ, მესმის თქვენი, მესმის. Შეიძლება შვილი იყოს, შეიძლება დედა იყოს, მშობელი, мама, დედა და ძმა. Მაგრამ მოდით რა, უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავს მიაქციეთ ყურადღება, რომ არ გამოიშრიტოთ ამ და არ დაიცალოთ ამ ენერგიისაგან. აკონტროლეთ ენერგიები. Თორე მე ვერც ხვისთვის ვერი ვარგებთ და ვერც საკუთარი თავისთვის ვერი ვარგებთ. Ესე იგი, სად ვართ ჩვენ? Ესე იგი, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. მეოთხე შეკითხვა, ეს არის ადამიანი ან სიტუაცია, რომელიც გიშლით ხელს. სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ახლა. ადამიანი ან სიტუაცია, რომელიც გიშლით ხელს. Როგორ გწყურიათ თავისუფლება, შემოკარგო. Აქ არის სიტუაცია. გამოჩნდა სიტუაცია, რომელიც გიშლით თქვენ ხელს. ბედნიერებაში, გესმით? ბედნიერებაში. Ძალიან გზნობიარი ადამიანი ხართ, ძალიან გინდათ თავისუფლება, ძალიან გინდათ ბედნიერება, მაგრამ სიტუაცია, რომელშიც თქვენი მყოფებით, ამის საშუალებას არ გაძლევთ. აქ არის ადამიანი, ერთი ადამიანი. Შეიძლება მეორეც იყოს ხანდაზმული. ერთი ხანდაზმული, რომელსაც უბრალოდ სხვა გზა არ აქვს და მეორე კი უბრალოდ შემომწურალი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არის ტიპიური ენერგო ვამპირი. აი ეს ორი ადამიანი. ეს ორი ადამიანი, ეს სად ვართ? ადამიანი, რომელიც გიშლით ხელს. ხო, მეხუთე. ეხლა მეექვსე ვნახოთ, მეექვსე. გამონათება თქვენ ცხოვრებაში ვნახოთ ეხლა. გამონათება თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ. გამონათება თან მერე როგორი? Წარმატება კარიერული. კარიერული წარმატება, პირად ცხოვრებაში გამონათება და ბედნიერება. თქვენ და ის ერთ ნავში ბედნიერებისკენ. Მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. თითქოს თქვენ ეწინააღმდეგებით რაღაცნაირად, რაღაცა პრობლემა გიშლით ხელს. Ანდა იცით თქვენი, აი რაღაც დაკომპლექსებული ხართ, იცით უკვე. უკვე დაკომპლექსებული გაქვთ გონება, რომ
თქვენთვის თითქოს უცხოა ბედნიერება რაღაც აი ესე უყურებთ. Როგორ ამდენ ხანს ბედნიერების გარეშე მიცხოვრია ეუნებით თქვენს თავს და ეხლა მოვიდეს ბედნიერება რაღაც არ გჯერათ ხო? ასეთი რაღაც არ გჯერათ. Arada ეს არის რეალობა. Შემოუშვით ბედნიერება თქვენს გულში. Შემოუშვით ის მართლა რეალურად მოდის თქვენკენ. Ასე ნებართ სამყაროს უმაღლეს ძალებს. Ეს მეექვსე და მეშვიდეც ნახოთ. Მეშვიდე. Საით მიყავართ უმაღლეს ძალებს. Საით მიყავართ უმაღლეს ძალებს. Აი ნახეთ. Თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ აღიქვამდით ამ არგანს? Ეს არის ბედნიერი ქალბატონი, რომელსაც ელოდება დიდი ბედნიერება, დიდი სულიერი სიმშვიდე. Სულიერი სიმშვიდე, აი ყველაფერი რომ ლაგდება. Ai როგორც სავარცხელს რომ ავიღებთ და აჩეჩილ თმებს რომ დავივარცხნით დილით, ხო? Და ხო დაივარცხნება, ხო ჩალაგდება, ხო ეს თმა, ხო? ლოკონები თავის ადგილზე და რაღაცა, ხო? Ai ისე ივარცხნება თქვენი ცხოვრება. Ცუდი მიდის წარსულში და მოდის კარგი და სიმშვიდე. Შეიძლება ითქვას რომ გაწონასწორება ხდება თქვენი ცხოვრების. Ადრე თუ ცრემლებს ღვრიდით და ისეთ სიტუაციაში მყოფებოდით, ეხლა უკვე მოდის ზღვა ბედნიერება თქვენკენ. Და რა არის ამისი მიზეზი? Რა ეხმარება ამას? Ამას ეხმარება თქვენი დგომა სამყაროსთან ახლოს, თქვენი დგომა გესმით. Თქვენ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ცუდი გინახავთ, ბევრი განსაცდელი გინახავთ და ბევრი ლაბად ჩუმად გიტირიათ კიდევაც. ბევრი ჩუმადაც გიტირიათ. თქვენ იმსახურებთ ამ ბედნიერებას სრულად. Თქვენ არასოდეს არ დაგვიწყნიათ, რომ არსებობს სამყარო, არსებობს ღმერთი და რომ ის ხედავს ყველაფერს. Თქვენ მქონდათ იმედი იმისი, რომ დადგებოდა ეს მომენტი, როცა ღმერთი თქვენ და სამყარო თქვენ დაგეხმარებოდათ. Სწორედ დადგა ეს მომენტიც თქვენ ცხოვრებაში. Და სულ ახლოს არის. Სულ ახლოს. გაიღიმეთ. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ყოველ მხრივ. ვინც რა ბედნიერებას ელოდებით, თქვენ ის ბედნიერება გელოდებათ. ზოგი ელოდება კარიერულ ბედნიერებას. Მოვა ის კარიერული ბედნიერება. ზოგი ელოდება ოჯახურ ბედნიერებას. Мова ის ბედნიერება. Ზოგი ელოდება შვილის სკოლით მიღებულ ბედნიერებას. Мова ის ბედნიერება, გესმით? Რა ბედნიერებასაც ელოდებით, აი ეს ბედნიერება დაგიგაკუნებთ კარებზე და შემოვა თქვენ ცხოვრებაში. Ოღონდ ეს მომენტი არ უნდა გაგეპაროთ და უნდა იყოთ ფხიზლად. Ოღონდ. გესმით? უნდა იყოთ ყურადღებით. Არ გაგეპაროთ დრო და მომენტი, როცა აი ეს მოვლენა უნდა მოვიდეს. Და არ თქვათ მერე რომ უი შემეშალა და ვერ შევამჩნე და რაღაცა. Შეიძლება ისე იყოთ გართული თქვენს ცხოვრებაში, თქვენს მუშაობაში, თქვენს საქმიანობაში, რომ აი გაატაროთ ეს მომენტი როგორც ჩვეულებრივი ამბავი. Შანსები არ გაუშვათ ხელი და მაგისი თქმა მინდა. Შანსები. Მოვა კარებზე, დაგიკაკუნებთ ბედნიერება, გაუღეთ კარები და შემოუშვით თქვენს ცხოვრებაში. Ზედმეტი შეფასებების გარეშე და ზედმეტი ჩაგირკიტების გარეშე თქვენ რომ იცით ისე. ხო, აი ეს ახლა ვნახოთ ჩვენ სამი არგანი, ბედნიერი არგანები მინდა ამოგიღოთ. Ესე იგი, აქ ამოვიდა აი ეს და ესეც შემიძლია რომ გაჩვენოთ. შედგა პროგრამა და აი ეს არის ის თქვენი პროგრამა. Ულამაზესი დასტა ტაროზელანდი. Ულამაზესი.
აი ზარეთ თქვენი პროგრამა, ჩემო კარგებო. შეგიძლიათ დაასკრინოთ, ერთი წამით კარგად ვერ გაჩვენეთ ხომ გონი. აი ესე გაჩვენებთ, რომ ყველა გამოჩნდეს, რომ თქვენ შეძლოთ დაგვირვება, ჩაგვირვება, აი რომ დააკვირდეთ თითოეულ არკანს. მოახდინეთ თუგინდათ მედიტაცია, ჩაუღრმავდით ამ შინაარს. ნახეთ, რამხელა ბედნიერება მოდის თქვენკენ. შუაში კი წმენა, სამყაროსთან თქვენი დგომა, ახლოს დგომა და რამხელა მადლი მოდის თქვენზე. დასკრინეთ ეს არკანები, შეინახეთ. ეს არის თქვენი პროგრამა. მადლობთ, რომ მისმინეთ, მადლობთ, რომ მიყურეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო ზელანდი აზეთ თემაზე. თქვენი ახალი ცხოვრება ხანგრძლივი დარდისა და დანაკარგის შემდეგ. საით მიყავართ უმაღლეს ძალებს. გავშალეთ ტარო ზელანდი სქემის მიხედვით და დავსვით შეკითხვები. ეს შეკითხვები იყო: თქვენ ეხლა პირველი შეკითხვა, მეორე შეკითხვა იყო გზა, რომელიც გაიარეთ. მესამე შეკითხვა იყო გზა, რომელსაც გაივლით. მეოთხე შეკითხვა: ადამიანი ან სიტუაცია, რომელიც გიშლიდათ ხელს. მეხუთე: ადამიანი ან სიტუაცია, რომელიც ეხლა გიშლით ხელს. მეექვსე: გამონათება თქვენ ცხოვრებაში. მეშვიდე: საით მიყავართ უმაღლეს ძალებს. და ბოლოს ნახოთ რჩევა. რას გირჩევთ ტარო ზელანდი? რას გირჩევთ? ნახოთ აბა. რას გირჩევთ ტარო ზელანდი? რას გირჩევთ სამი არკანით? ისევ თითქმის იგივეები ამოვიდა ერთის განსხვავებით. რომ თქვენი კომპლექსი, თქვენს კომპლექსებზე უარი თქვით და აკონტროლეთ თქვენი დაკომპლექსებული აზრები. რომ არ იფიქროთ თქვენ, რომ თქვენ არ იმსახურებთ ბედნიერებას და რა უნდა თქვენგან ბედნიერებას. ეს ყველა მიზეზ გარეშე გაუშვით თქვენგან აი ეს უარყოფითი აზრები. და განეწყვეთ პოზიტიურად, გესმით, პოზიტიურად განეწყვეთ. ეს არის აი ის უარყოფითი ნეგატიური რაღაც აზრები, რომელიც ძალიან ხშირად გიტრიალებთ ხოლმე თავში. შეიძლება ითქვას, რომ აი წარსულის ფიქრებით მოდიხართ და ცხოვრობთ. წარსულის ფიქრები, გესმით, აი ეს წარსული გაუშვით, მოდით. ძალიან ძნელია მესმის. მისმის ძალიან ძნელია, რომ გაუშვათ, როგორ გაუშვათ. მაგრამ მოდით აბა დავუკვირდეთ, დავფიქრდეთ წარსული, რომელიც უკვე მოხდა. უკვე მოხდა, ხო? კიდევ აპირებთ იქ წარსულში ყოფნას? ეს ხო ძალიან მტკივნეული ხო თქვენთვის, ხო? არაერთხელ დაგიღურიათ ცრემლი, არაერთხელ გტკენიათ სული, ხო? შეიძლება ზოგს სხეულიც. თქვენ გინდათ კიდევ წარსული ცხოვრება? ამიტომ ხომ არ გინდათ? ამიტომ გაუშვით წარსული წარსულში. წარსულის ფიქრები გაუშვით წარსულში. აი როგორც აი ნაგავს რომ ჩავურეთ ხოლმე რაღაც ნაგვის პარკში და გადავაგდებთ ხოლმე ბუნკერში, ხო? აი ისე. ისე მოიშორეთ თავიდან ეს წარსულის ფიქრები, ეს წარსულის მოვლენები, რაც მოხდა. დააკონსერვეთ და გადააგდეთ. მოიშორეთ თქვენგან. იმიტომ რომ იწება ახალი დღეები, ახალი თვეები, ახალი წლები თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში, გესმით? ნაბიჯები, ახალი თქვენ გადადგათ ახალი გაბედული ნაბიჯები. გაბედული ნაბიჯები, გესმით? თუ თქვენ ნაბიჯებს არ გადადგავთ გაბედულს და თუ ჩაიკეტებით წარსულში, მაშინ არაფერი არ გამოვა. არადა გადახედეთ ვიდეოს თავიდან, რამხელა ბედნიერება მოდის. უარს მოიტყვით ამ ბედნიერებაზე. ნუ გეშინიათ, იმოქმედეთ თავისუფლად. თქვენ იმსახურებთ ამ ბედნიერებას. ნუ რა თქმა უნდა, გამოიყენეთ აი ეს გამოცდილების რაღაც აი სიბრძნეები, რაც თქვენ
გადაგხდათ წარსულში. Აი ეს მცდარი ნაბიჯები, ნუ არ გადადგავთ იმ ნაბიჯებს, გესმით? Აი სამყაროს მიერი ეს გაკვეთილები გამოიყენეთ სათქვენოდ. Და უფრო სწორი ნაბიჯები გადადგეთ. Ფაქტიურად ეს სამყაროს გაკვეთილი არის თქვენთვის მინიშნებები, რომ ესე კი არა, აი ესე უნდა მოიქცე, შვილო, ესე. Სამყარო გეუნებათ. Ესე უნდა მოიქცე. Მეტი რა ქნას. Ესე იგი ის კურსი, რომელი კურსითაც თქვენ იარეთ ცხოვრებაში, მოგიტანათ მხოლოდ დარდი, სულის ტკივილი, ცრემლი, ხო? დაუკმაყოფილებლობა, ასე ვთქვათ, ცხოვრებისგან. ბედნიერება გწურიათ. Ამიტომ უნდა შეიცვალოთ ეს კურსი რადიკალურად და გაყევით ამ კურსს. ხო გესმით? Radicalurat შეცვალეთ. Თქვით, აი მე ეს მინდა და გააკეთეთ. Ესე კი არა, აი ესე უნდა ყოფილიყო. Შეიძლება წარსულში აი შეცდომები თქვენ დაუშვით თქვენი მშობლების ჩიჩინით, ვიღაც ახლობლების დაუშვათ დაჟინებული მოთხოვნით. Მაგრამ ამან ნაყოფი არ გამოიღო პირიქით. Გამით აკუპათ, ხო? Მაგრამ არ დაიღუპეთ, ცოცხალი ხართ. Ეხლა მიყურებთ მე და მისმენთ. შეცვალეთ კურსი. Ეხლა უკვე თქვენი ნებით და თქვენებს უთხარით, რომ მე დაგიჯერეთ თქვენ. თქვენი რჩევებით მე ლამის დავიღუპე. Ეხლა უკვე დამაცადეთ. თქვენ მიხედეთ თქვენს თავს და გააგრძელეთ გზა. თქვენ გელოდებათ ბედნიერება. Ეს დაიმახსოვრეთ. გაიღიმეთ მეტი პოზიტივი, მეტი სიხარული და ღმერთმა მოგცეთ ბედნიერება და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. Ის პროგრამა გადაღებული გაქვთ და უკვე შენახული გაქვთ მობილურში და ეს პროგრამა იმუშავებს თქვენთვის, როგორც გზამკვლევი, ისე თქვენი ბედნიერების მოზიდვისთვის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქით ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია, როგორც აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროსახის წარმატებისთვის არ კიდევ აუცილებელია ეს მადლიერება. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთაც წერია ჩემი ტელეფონის ნომერი, აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ზეპირადაც 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Უშუალოდ თქვენსავე თქვენს შეკითხვებზე. უშუალოდ თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. ესა თუ ის ადამიანი ვინ არის თქვენთვის, რა უნდა თქვენგან, რა განზრახვით შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, დარჩეთ თუ არა მასთან, გაუშვათ თუ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება. უამრავი შეკითხვები აქვთ ადამიანებს, უამრავი. Რამდენი ადამიანიც არის, შეიძლება იყოს იმდენი პრობლემაა. ასე რომ შემოკარგებო, დავსვათ ტაროსთან შეკითხვები და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.